საქართველოს მთავრობა ვალდებულია კონსტიტუციით მოქალაქეებისთვის კონსტიტუციით გათვალისწინებული უფლებები დაიცვას. ეს განცხადება ეს სიტყვები ეკუთვნის ნეტ პრაის, რომელიც მიმდინარე მოვლენებს უკვე ყოველდღიურ ბრიფინგზე გამოეხმაურა. ის აცხადებს, რომ ხელისუფლება და ძალოვანი უწყებები ვალდებული არიან საჯარო დაგმო ძალადობა და დაიცვან როგორც აქტივისტები, ასევე ჟურნალისტებიც. The violent attacks in Georgia that took ჩვენ ვგმობთ 5 ივლისს საქართველოში განხორციელებულ ძალადობრივ თავდასხმებს სამოქალაქო აქტივისტებზე, საზოგადოების წევრებსა და ჟურნალისტებზე. საქართველოს ლიდერები, ასევე სამართალდამცავი ორგანოების ხელმძღვანელები, ვალდებულები არიან დაიცვან გამოხატვისა და შეკრების თავისუფლების კონსტიტუციური უფლებები და პასუხისგებაში მისცენ მოძალადეები. ჩვენ შევახსენებთ საქართველოს პოლიტიკურ ლიდერებს, ქვეყნის სამართალდამცავ ორგანოებსა და ინსტიტუციებს მათზე დაკისრებულ პასუხისმგებლობას, დაიცვას ყველა, ვინც საკუთარ კონსტიტუციურ უფლებებს იყენებს. დაიცვას ჟურნალისტები, რომლებიც იყენებენ პრესის თავისუფლების უფლებას და საჯაროდ დაგმონ ძალადობას. მიმდინარე მოვლენების შეფასება ვთხოვეთ ფლორიდის უნივერსიტეტის უფროს მკვლევარს და სახელმწიფო მდივნის ყოფილ მოადგილეს დევიდ კრამერს. ფორმულასთან ინტერვიუში ის 5 ივლისს უწოდებს საქართველოსთვის უკუსვლის დღეს და მიიჩნევს, რომ პრემიერი უნდა წავიდეს. Yesterday I think was a very bad day for Georgia. გუშინდელი დღე იყო ცუდი დღე საქართველოსთვის. ლგბტ თემის უფლებებისთვის, პრესის თავისუფლებისთვის და ცუდი დღე იყო პრემიერ-მინისტრისთვის, რომელმაც არამხოლოდ ვერ მოახერხა ძალადობის პრევენცია, არამედ პირიქით ძააქეზა და შემდეგ დაადანაშაულა მისივე სიტყვებით რადიკალური ოპოზიცია ღირსების მარშის უკანდგომისთვის. ჩემი აზრით, პრემიერმა შეირცვინა თავი და ქვეყნის სასიკეთოდ უნდა გადადგეს. ჟურნალისტები იყვნენ პირველი სამიზნე. მიიტანეს იერიში მარშის ორგანიზატორთა ოფისებზე და პრემიერს არც ერთი ეს შემთხვევა არ დაუგმია. ეს იყო სერიოზული უკუსვლა საქართველოსთვის. ჩემი აზრით, ქვეყანა ეგზისტენციალური კრიზისისკენ მიდის. ძალადობაში მონაწილე რადიკალურ დაჯგუფებებს ჭიდრო კავშირი აქვთ მოსკოვთან და ეს არ არის ორიენტაცია, რომელიც ქართველების უმეტესობას სურს. ის, რომ თავრობა უახლოვდება ასეთ ჯგუფებს, ნიშნავს იმას, რომ უახლოვდება მოსკოვს. დევიდ კრამერის შეფასებით დასავლეთმა საქართველოს ლიდერებს მკაფიოდ უნდა უთხრას, რომ ფასის გადახდა მოუწევთ და ამაში ის პერსონალური სანქციების დაწესების შესაძლებლობას გულისხმობს. მან ისაუბრა ეკლესიის პასუხისმგებლობაზეც და განაცხადა, რომ სასულიერო პირების ნაწილმა ნეგატიური როლი შეასრულეს. Orthodox Church bears a large degree of responsibility for what happened yesterday. და შეეხება მართლმადიდებლურ ეკლესიას, მას უდიდესი პასუხისმგებლობა ეკისრება. ის აქეზებდა ძალადობას უმცირესობების და ჟურნალისტების წინააღმდეგ. მათ შეირცხვინეს თავი და ნეგატიური როლი შეასრულეს. გუშინ ეს ყველასთვის ცხადი იყო. როგორც ჩანს, ეკლესია და ქართული ოცნება ერთმანეთს ფეხს უწყობენ და ჩემი აზრით, ქვეყანა მიყავთ სახიფათო მიმართულებით. თუ ასეა, დასავლეთმა მკაფიოდ უნდა უთხრას პრემიერს და ივანიშვილს, რომ ფასის გადახდა მოუწევთ. ამაში გულისხმობ ინდივიდუალურ სანქციებს იმ პირების წინააღმდეგ, რომლებიც პასუხისმგებლები არიან გუშინდელ დღეზე და ბოლო პერიოდში ადამიანის უფლებების დარღვევაზე. პირადად მე ამას პრემიერ-მინისტრით დავიწყებდი. მიმდინარე მოვლენებს სოციალურ ქსელში ეხმაურება კონგრესმენი ადამ კინზინგერი, რომელიც ტვიტერის პოსტში წერს, რომ ვაკურდები ძალადობას თბილისში და ვიზიარებ ჩვენი საელჩოს განცხადებას. გადაწყვეტილი მაქვს გვავარკვიო, ვინ დგას ლგბტ თემზე ძალადობის უკან. ამერიკას წამს თავისუფლების. ერთობლივი განცხადება გააკეთეს ევროპარლამენტარებმაც. ისინი საქართველოს ხელისუფლებას ახსენებენ ევროკავშირში გაწევრიანებისთვის აუცილებელ წინაპირობებს. ისინი წერენ, რომ ევროკავშირში გაწევრიანების წინაპირობები ითვალისწინებს, რომ კანდიდატ ქვეყანას გააჩნია სტაბილური ინსტიტუციები, რომლებიც უზრუნველყოფენ დემოკრატიას, კანონის უზენაესობას, ადამიანის უფლებებსა და უმცირესობის დაცვას. ველით, რომ ყველა პირი, ვინც თავდასხმები მოაწყო, დაკავებული იქნება და პასუხს კანონის სრული სიმკაცრით აგებს. წერილს ხელს აწერენ მარია კალიურანდი, სვენ მიქსერი და ვიოლა ფონკრამონი. მადლობა თამარ. საერთაშორისო გამოხმაურება თბილისში განვითარებულ მოვლენებზე თამარ ჭავჭავაძემ გაგვაცნო.